შეშფოთებით ვადევნებთ ვალყოფს, რაც ხდება გაზას სექტორში და ისრაელის სახელმწიფოს ტერიტორიაზე. Მინდა აქვე აღნიშნო, რომ საქართველოს მოქალაქეები დაზარალებულები არ არიან და მათთვის გახსნილია ცხელი ხაზი და საელჩოს ვებგვერდზე არის ინფორმაცია და ინსტრუქცია, როგორ უნდა მოიქცნენ. Ასე რომ ყველას ვთხოვ, რომ ყურადღებით გაეცნოს ამ ინსტრუქციას და ქონდეთ კავშირი საქართველოს საელჩოსთან. Მაგრამ ის, რაც ხდება, არის აბსოლუტურად შემაშფოთებელი, მით უმეტეს, რომ არის მსხვერპლი და დაღუპულები არიან ბავშვებიც კი, როგორც იუწყებიან მასმედიის წარმომადგენლები. Ჩვენ ვთვლით, რომ ნებისმიერი ძალადობა უნდა იყოს აღკვეთილი, მით უმეტეს ისეთ შემთხვევაში, როდესაც სამოქალაქო პირები იღუპებიან და საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად გვინდა მოუწოდოთ ყველა მხარეს, რომ დიალოგის და მშვიდობიანი მოლაპარაკებების გზით გადაჭრან კონფლიქტი. Ჩვენ ვაგრძელებთ რასაკვირველია სიტუაციის დაკვირვებას, გამოვხატავთ კიდევ ერთხელ ღრმა შეშფოთებას ამ განურჩეველი ცეცხლის გამო, რომელიც მიმართულია ისრაელის სახელმწიფოს ქალაქებისაკენ და სოფლებისაკენ და გამოთქვამთ იმედს, ისევე როგორც საერთაშორისო თანამეგობრობა, რომ ეს მალე შეწყდება და როგორც გითხარით, მშვიდობიანი გზით გახდება შესაძლებელი კონფლიქტის მოგვარება.